მაშასე ეს არის ინგა გრიგოლიას დღის ამბები 2-ზე და ჩვენი სტუმრები დავით ზურაბიშვილი რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი და ქართული ოცნების ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე დიმიტრი ხუნდაძე. მე ვიწყებ საუბარს დავით ზურაბიშვილთან, საუბრობთ ბიძინა ივანიშვილის დღევანდელ წერილზე. მადლობა ბატონო დათო რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე მაინტერესებს თქვენი შეფასება მთელი ქართული პოლიტიკური სპექტრი ელოდა ბიძინა ივანიშვილის ამ წერილს, მას მე რაც მანყრილობაზე დაანონსა რომ იგი წერილში ითხოვდა თავის სათქმეს. წავიკითხე და აღმოჩნდა რომ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება დგანან პოლიტიკაში ერთმანეთის პირისპირ. სათხარ თქვენ სად იქნებიან სხვები? მოგახსენებთ, აქ ქაბატონი ხათუნა ამბობდა რომ ის რომ ბიზინა ივანიშვილმა არ ახსენა პატაბუჭულაძის მოძრაობას ჩვენი აღიარებაო, ნუ მაგ პრინციპით რესპუბლიკური პარტია ძალიან უღიარებია და კიდე ბერ პარტიას შეუძლია თქვას რომ გვაღიარაო, იმიტომ რომ არ ახსენა პრაქტიკულად არავ. ეს ხუმრობით და სერიოზულად თუ ვიტყვით, პრინციპში არაფერი ახალი ამ წერილით არ თქმულა. ბიძინა ივანიშვილი ამ შემთხვევაში წარმოსდგა როგორც ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერი, ქართული ოცნების პოლიტიკა, მისი განაცხადი წინასაარჩევნო, უკვე კარგახანია გამოკვეთილია რაც არის, არის ცდელობა ქართული რეალობა წარმოდგენილი იქნას კვლავ ორი ურთიერთდაპირისპირებული აციკეთის და ბოროტების პოლიტიკურ არმაგედონის არენად. ანუ არის აქეთ ბუა ნაციონალობის სახით, რომელსაც აი თუ არ დაუჭერთ ყველა ქართული ოცნებას ხარც და კვლავ არ დავტოვებთ ამ ხელისუფლებას, ესე იგი ყველთელი აღმრჩევლები არ იქნებიან კონცენტრირებული ქართული ოცნებაზე, აი ეს ბუა მოა ხელისუფლებაში და ყველას შეგჭამს. მეორე მხრივ არის ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ასევე ეძახის, აი ბუა არის ქართული ოცნება, რომელიც აქცევს ქვეყანას და თუ არ მოვა ნაციონალური მოძრაობა, რომელიც საქმის გამკეთებელია, ესენი სულ დააქცევენ ყველაფერს. ანუ ორივე მხარე ამ შემთხვევაში და ამ კონკრეტულ შემთხვევაში თუ ბიძინა ივანიშვილის წელი ახან არის ივანიშვილის და ქართული ოცნებას ცდილობს და ხატოს ასეთი რეალობა. ხარაშია საქმე, იცით, ეს გასაგებია პოლიტიკური პიარის, პოლიტიკური პროპაგანდის მიზანი, მიზნით ორივეს ხარეს აწყობს, თქვათ, ოცნებასაც აწყობს თავის მოწინააღმდეგე და ხატოს მხოლოდ ქართული ოცნება, ესა ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობასაც აწყობს, რა თქმა უნდა, რომ ქართული ოცნება და მისი და ქართული ოცნების ბრძოლის ველია მთელი ქვეყანა. ეს ორივესთვის არის ხელსაყრელი, მაგრამ ორივეს პრობლემა ისე რომ ისინი არასწორად, პრინციპულად არასწორად აფასებენ იმ რეალობას, რომელიც არის. რა რეალობაა, ბატონო და თქვენ რა რეალობას ხედავთ? მე ვხედავ იმ რეალობას, რომ არ არის ეს ხომ არ არის, აი როგორ გითხრათ, ორ პოლუსიანი არჩევნები არ ტარდება იმის გამო, რომ ვიღაცას ეს ასე უნდა. ეს ასე თქვათ სიკეთის ბოროტების თუ შავის და თეთრის აფერებში სიტუაციის ახმა ხდება საზოგადოების მიერ, რეალურად უნდა იქნას შექმნილი. ამისთვის საჭიროა იყოს ძალიან სერიოზული ბუა. სიტყვაზე ვამბობ, ეხა ნაციონალური ეს ხელისუფლება ბუად არ გამოდგება უბრალოდ, იმიტომ რომ რა დიდი კრიტიკული შენიშვნებიც არ უნდა კონდეს და გვაქვს ჩვენ ნამდვილად და ძალიან ბევრი რაღაცა არ მოგწონს, ეს არ არის ისეთი ეხლა რაღაც სასტიკი ავტორიტარული რეჟიმი, რომელიც ალბათ ისე წნეხა დაწევს ადამიანებს, ის უთქო აღარ შეიძლება. როგორი წყვეტაჟურის იყო ნაციონალური მოძრაობა 2012 წლისთვის და ამიტომაც იმუშავა მაშინ იმ შუა უნდა გაიკრიფოს პრინციპმა და ამიტომაც მოხდა. ეხლა იგივეა, ზუსტად იგივე არის პატოსი. არა, ზუსტად იგივე არ არის. ეს რეალურად არ არის იგივე. ყველა კვლევა ამას უჩვენებს. ის რომ მოსახლეობის 60%-მა არ იცის ვის დაუჭიროს ხარი, ის რომ თქვათ ქართული ოცნების რეიტინგი ახლა ციფრები გვანახებს. შევადაროთ 2012-ში რამდენი ხმა მიიღო ქართულმა ოცნებამ, მე 2013 წლის პრეზიდენტ არჩევნებზე, მე 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე და ნახავთ რომ განახევრებულია და კიდევ უფრო ქვევით არის ჩამოსული. ქართული ოცნების ხაზი. ანუ რა გამოდის მაშინ დათო უკაცავად და გუბას სანიკიძემ ორი კვირის წინ ჩვენს ეთერში განაცხადა რომ ივანიშვილი ყავთ იზოლაციაში, რომ მას არ აწვდიან რეალურ სიტუაციაზე ინფორმაციას და იგი ცხოვრობს რაღაცნაირად საინფორმაციულ ვაკუუმშიო. შეიძლება მაშინ ვიფიქროთ რომ ეს წერილი არა მისი დაწერილი. არა, მე არ ვფიქრობ ახლა რომ რაღაცა პლანში ყავთ და რაღაცა ასე არ ვფიქრობ რომ რაღაც ივანიშვილი ტყვეობაში ყავს ვიღაცას ნამდვილად არ ვფიქრობ ასე. უბრალოდ მათ სურთ ასეთი რეალობა იყოს, ასეთი რეალობა დახატონ, მათ ეს აწყობთ პოლიტიკურად. ქართული ოცნებისთვის ეს ხელსაყრელია, ნაციონალური მოძრაობისთვისაც ხელსაყრელია ორპოლუსიანი არჩევნები, მაგრამ რა ხარ რეალობა ასეთი არ არის. ამას გვიჩვენებს, რომ აუცილებლად ეს არჩევნები იქნება მრავალპარტიული, ამ არჩევნების შედეგად პარლამენტში მოხდება 6-7 პარტია და კოალიციურობა რეალურად დაიწყება ასე.
ეს ასე მოხდება იმის და მიუხედავად ვის რა სურვილია ქართულ უცნებაზე რა უნდა და რა უნდა თქვა ნაციონალურ მოძრაობას. იმიტომ რეალობა ასეთი. ეს ჩვენზეა უკვე დამკიდებული კონკრეტულად რესპუბლიკურ პარტიაზეა დამკიდებული. ჩვენ რა შევთავაზებთ ამ მოჩევენს განსხვავებულს და ისეც რომ ჩვენ დაგვიჭიროს ხარი და იმედი გვაქვს რომ თავხარდაჭერა გვექნება და რწმენაც გვაქვს ამისი დანარჩენ ბევრ პარტიაზეა აი ეს იქნება უფრო დივერსიფიცირებული. ჩვენ მივდივართ ამ გზით. ქვეყანა მიდის ამ გზით. საზოგადოება მიდის ამ გზით და მე ვიტყოდი რომ საზოგადოება და ხალხი დღეს უფრო არის ასე ვთქვა პროგრესი სული გარკვეულწილად უფრო კარგად ასნობიერებს რეალობას და უფრო მეტად იქნება სწორედ ამ მრავალპარტიულობის და მრავალფეროვნების მომხრე და არ დაუჭერს ხაბა ორბულუსიანობას რამდენიც არ უნდა აშინო ეხლა რომ თქვა ნაციონალური მოძრაობა ბუა და აი ჩვენ თუ არა მოვა ეს ბუა ეხლა ეს ბუა კი აჯერ კიდევ ჯერ კიდევ არის მაინც ბერუს მაინც არის ამის საფრთხე ჯერ კიდევ არა საფრთხე არ არის ამის ბუა არის იმდენად რამდენადაც ნაციონალური მოძრაობის ეს რევანშისტული განწყობა სამწუხაროდ ჯერ კიდევ არის ძალიან საგძრო ეს ჩანს რომ ეს ხალხი რომ მოიყვანო ხელი ბლებაში აბსოლუტურად იგივეს გააგრძელებენ, რასაც ანანდი აკეთებდნენ. მაგრამ მათ არ შეუძლია ვერმოულე ხელისუფლებაში იმ ხარდაჭერის ფონზე, რაც მათ რეალურად აქვს, მათ ხარდაჭერები არიზდება. მათ ყავს ჩამოყალიბებული ამორჩეველი, რაც გარანტირებულად აძლევს მათ იმის შანსს, რომ იყვნენ პარლამენტში წარმოდგენილი და არც თუ არასოლიდურად წარმოდგენილი, მაგრამ ის რომ მათ ეპირონული მართლობა დაამყაროთ, კლავ ხელში აიღონ ძალაუფლება, ეს არის გამორიცხული. კი, მაგრამ ბატონო, როცა ის ვერმო, ანუ ის მომენტი რომ გუა კი, მაგრამ იმხელებო აღარ არის უბრალოდ და რამდენი ზარ უნდა ვიზახოთო არიქამ გელი მგელი ნუ აღარ არის ეს ხეხლა იმ ხელამგელი არ არის რომ თელი საქართველოს მობილიზება და ივანიშვილი მაშ ეს იყენებს პოლიტექნოლოგიას ერთგვარს თუ მას მართლა აქვს იმის განცდა მე ისე გუბასანი კიდე არის მე ამაში ვერ შევარო მაგრამ არა თქვენ მისი კოალიციიდან სულ ცოტა ხნის წინ გამოხდით რესპუბლიკელები ანუ შესაძლებელია მიდის ასეთი გეგმა რომ არჩევნების შედეგად მართლა მივიღოთ ორი ფლანგი და სხვები ყველანი გაქრეთ. ვერ მივიღებთ ეს ვერ მოხდება. შუა უნდა გაიკრიფოს ამბავია. არა, ვერ მოხდება ეს როგორც ხელოვნურად არ ხდება, ეს შეიძლება მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ არჩევნები იქნება ტოტალურად გაყალბებული. ეხლა ეს სხვადასხვაის აი ეს დამოკიდებულება რო ვიყო იგივე ქართულ ოცნებაში, თქვა პოლიტიკის მიმართ რომ მაინც და მაინც კლავ ორბოლუსიანია და კლავ უკანასკნელი და გადამწყვეტი ბრძოლა უნდა ვაწარმოოთ. ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ ხელისუფლებაში მოსვლიდან 4 წლის თავზე ერთ-ერთი იყო ერთ-ერთი მომენტი ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისთვისაც რამდენისთვისაც სწორედ რესპუბლიკური პარტია დღეს არჩევნებზე ცალკე გადის და აღარ გაცი კოალიციურ ერთიანობაში იმიტომ რომ არასწორია ეს ხედვა პრინციპულად არასწორია ეს არის რაღაცნაირად აი სასურველის შეიძლება აი პოლიტექნოლოგიურად სასურველის სინამდვილეს დახვის ხელობა ეს ვერ მოხდება და გამას ძალიან კარგად დაგანახებს ქართული საზოგადოება სწორედ 2016 წლის 8 ოქტომბერს საინტერესოა მადლობა ბატონო დათო წარმატება მინდა გისურვოთ დავით ზურაბიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში მე